Romeli politicuri zalis candidat da ujert mkhar sauriat samedit li sa prezidentu arčunep shiro gura pasept premieri sa da prezidenti sakmenobas. Kamukit khushede gebi social rukulevi sa da analizis institutu ma gamu akurna. Sakartolus mukhalake ebis politicuri shekhedulebe bikulevi sa avdore mat pili sa da at region shi shi izavles. Indobien tuare politicuri partie bi gamukit khushede gebs natia orvela shuli mushaob da temaze. Ormotslat Hutmet imteli ertime at edi procenti coalitia cartuliots nebis candidati. Tertmet imteli ertime at edi procenti national rimotraubis candidati. Shuidim telits hrami at edi procenti samukala cosazuga politicurizalis armomat geneli. Asetia pasuhi kitwase, Romeli politicurizalis candidats daugert mharts orietas summit lisa presidento archevnepsi. Kulevis periochi coalitia chir archavda da sahelebulisa presidento candidati. Ძირითად პოლიტიკურ მოთამაშედ საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში რჩება ისევ კოალიცია ქართული ოცნება, ასევე ყველაზე უფრო რეიტინგული თქვა პოლიტიკოსი, რომლის საქმიანობას დადებითად ფასდება არის ბიზინა ივანიშვილი, მოსახლეობის მიერ ხელისუფლების საქმიანობის შეფასებაში გარკვეულწილად გაზრდილია წინა გამოკითხვებთან შედარებით. Ხელისუფლების საქმიანობის ნეიტრალურად შეფასებულთა ხედვით. Გამოკითხვაში გამოჩნდა ცალკეული რეგიონები, ჩვენ შეგვიძლია მონაცემები დავითვალოთ რეგიონულ წრილში, გამოჩნდა ტენდენციის სახით გარკვეული რეგიონები, სადაც ქართული ოცნების და ხელისუფლების მხარდაჭერა რამდენადმე კლებულობს, თუმცა ეს არ არის ასე მნიშვნელოვანი და დრამატული. Კვლევის ავტორები პოლიტიკური ლიდერების საქმიანობის შეფასებითაც დაინტერესდნენ. გამოკითხულთა სიმპათია, ანტიპათია შემდეგნაირად გადანაწილდა. Prezidentis sakmianobas gamokitkhulta 12% dadebitat abasebs. 31.5% neutralurat, 41.9% uarqopitat. Bidzina Ivanishvili sakmianoba premieris postze. Dadebiti shepaseba gamokitkhulta 38%. Neutraluri 25.7%. Uarqopiti 6.5%. Coaliția Cartului Oțnebis Rogorț, umravle sobi sacmiano basta de bita da paseps ormuț da tertmeti procenti, neutralura de gamokit hulta oț da tormetim teli eximiate di procenti, uar opitat șuidim teli hutimiate di procenti, naționaluri muzraubi sacmiano ba opozițiur plangze, șepasebulia șem de gnairad, da de biti tothmeti procenti, neutraluri oț da tothmetim teli orimiate di procenti, uar opiti ormuțim teli eximiate di procenti. Socialuri culevisa da analizis institutis culevis ședegebis miheduit, halrom sa parlamento არჩევნები ჩატარდეს, ხმები ასე გადანაწილდება. Ქართული ოცნება 63%, ნაციონალური მოძრაობა 10%, ლეიბორისტული პარტია 4.3%, ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა 2%. Კვლევის შედეგებს დღეს პოლიტიკოსები გამოეხმაურნენ. Უმრავლესობის ლიდერმა ყურადღება ქართული ოცნების მიმართ განწყობის ცვლილებაზე გაამახვილა. ნაციონალური მოძრაობა კი აცხადებს, რომ იაგო კაჭკაჭიშვილის ორგანიზაციის კვლევაზე კომენტარს არ გააკეთებს. Ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, როცა მოდის ხელისუფლებაში, მას აქვს გარკვეული რაღაც რეიტინგი და შემდგომ როცა ის გადადის სუფთა სამუშაო რუტინაში, მოდი ასე ვთქვა და აკეთებს იმას, რაც დაპირდა მოსახლეობას და ეს პროცესი მიდის, თავისთავად ცხადია, რომ ამ დროს რეიტინგები ყოველთვის იცვლება, ასე რომ იმაჩნია, რომ ალბათ ამაზე დაყრდნობა და ანალიზის გაკეთება ასეთ ტიპის გამოკვლევაზე თავმართებული არ იქნება, რომ შევამოწმოთ პარტიების რეიტინგი. Განსხვავებულია არასაპარლამენტო ოპოზიციის იმ ნაწილის მოსაზრებები, რომლის მხარდაჭერა კვლევის მიხედვით 5%-ამდეა. Ძალიან სერიოზული პერსპექტივაა, რომ გაგრძელდეს ძალიან აქტიური მუშაობით, ჩვენი მუშაობით გაგრძელდეს მომხრობა მხარდამჭერების, იმიტომ რომ დღითიდღე გარკვეული იმედგაცრუება ჩდება. Და ელეგიჩთე იზრდება ის იმ ადამიანების რიცხვი, რომლებსაც იმედგაცრუება აქვთ ქართული ოცნების მიმართ, მაგრამ მათ არ მოსწონდა ვერანაირი, ვთქვათ, ვერ ხედავენ პოზიტივს ნაციონალურ მოძრაობაში. ეს არის მილიარდელი ივანიშვილის კარის სოციოლოგის ჩატარებული გამოკვლევა, რომელსაც თავად აფინანსებს და აქედან გამომდინარე არანაირი დამაჯერებლობა არ გააჩნია. ლეიბორისტულ პარტიას 5-ჯერ მეტი რეიტინგი აქვს. Ай შეუძლიათ ნახონ გავიდნენ ქუჩაში და ნახონ და მე ურჩევდი ნუ დაადგებიან იმ მოლიპულ გზას, რომელზეც ედგა წინა ხელისუფლება. საქართველოს მოსახლეობის პოლიტიკური შეხედულებების კვლევა თბილისსა და 10 რეგიონში ჩატარდა. კვლევის ფარგლებში 2400 მოქალაქე გამოიკითხა.